라이브 진짜 더 좋아요. Ცოტა ხაში მეტი იმედი მაქვს, არ ვარ არც ორგანიზატორი და ბოდიში თუ.
ეხლა უმრავლესობის აზრს არ ვეთანხმები, ან ვეთანხმები, მაგრამ ჩვენ უნდა დავდოთ კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ დავდოთ კონკრეტულ შედეგს, რომ დაისაჯონ ის ხალხი, მის ჩამოიყვანა ესენი აქ და გამოგრუყანა ხუდი კაცზე. მირმე არ მეთანხმებით, მაგრამ ეს ჩემი აზრი უნდა მეთქვა. აქ მე ვხედავ, რომ არ მეთანხმება, მაგრამ ეს არის საქართველოს ერთი მოქალაქის, ერთი სტუდენტის აზრი, რა და ასე განსაზღვრული აქვს, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე უნდა ვისწავლოს ერთმანეთს აზრის პატრონის ცება ამას მიახვეყანოს. თუ საზოგადოება თქვა ჩამოყალიბდება, ეს მია წავიდა, რატო უნდა წავიდა მიახვეყანა? ფრთების გამოსვლა და საუბარი, რომ უიმე როგორ დავითვლი და გავნაბუთი, რომ გავრილოვი ერთავარძაში ერთი საათი მიუსაც დრო, რომ გამოაცხადო, რომ გახარია გომელაური და გომახიზე გადაწყვეტილება. ამის შემდეგ არ ეპოვეთ, რომ არ გვექნება სხვა მოთხოვნები, იმიტომ რომ გვექნება კიდე სხვა მოთხოვნები. მაგრამ ერთი საათი ვაცხოვოთ, აბა ერთი რას იწვიან, ნახოთ როგორ გავწყვიტებიან მართველი მიესება. ყველა მეთანხმები? ეს თვითონ ჩვენ გაზრდა, ჩვენს ქართველებს, ჩვენს პატრიოტებს, ჩვენს სახელმწიფოს მიაწერეს შეურაცხყოფა და შავაფხვრა სულში და ამით გამოსდიდა იმ ალბიმიტონ პოზიციაში, რომელიც მოისმინეთ ვერანაირად ვერ მოხდება. ის რაც ეცვის ხელისუფლებას, არის ხალხის ძმა. აი გაიგებეთ ეს ხალხის ძმა. გენერალო, ისე მადლობა, ის ჩემი მამოცა, რომ ძმას ჯობია მას.